ზაფხულის ცხელდღეებს განსაკუთრებით უხდება ცივი გამაგრილებელი სასმელები. ჩვენი რეპორტაჟიდან გაიგებთ, თუ როგორ მოამზადოთ სახლის პირობებში გემრიელი კოქტეილები. Უფრო მეტს ბარმენი მეგი ჭახალიძე მოგვიყვება. Მე ვარ მეგი ჭაღალიძე. ამ საქმიანობაში ვარ უკვე თითქმის 3 წელი. Გვაქვს მრავალნაირი კოქტეილები, გვაქვს როგორც ალკოჰოლური, ასევე არაალკოჰოლური, ბავშვებისთვისაც შესაბამისად. ასევე გვაქვს ფრეში, აი რავი წვენები ჩვეულებრივი. ბათუმის ცხელ დღეებს ძალიან უხდება ცივი კოქტეილები, ყინული. და შესაბამისად მეც გაჩვენებთ რამდენიმე კოქტეილის გაკეთებას და წამყვეთ. Მოკლედ, მე ვამზადებ ტეკილას სანრეის, ესეც ჩემი ფორმის საგორები კოქტეილი, რაც გვაქვს. Მოკლედ, დაგვჭირდება 50 გრამი ტეკილა, ნებისმიერი, წვენი ქორთოფლის, და რამდენიმე წვეთი გრენადინი. Сироки არის ჩვეულებრივი. ეს ბევრი არის ეს. არომატისთვის დავამატებ ფორთოხალს. მე პირადად მიყვარს ბევრი ფორთოხალიანი ლიმონი აქვს. ალკოჰოლის გემო არ მიყვარს. სულ კი გადავალ უფრო შედარებით. შედარებით კი არა, ძლიერ კოქტეილზე, ვისაც უფრო ძლიერი მოსწონს. ეს არის ლონგ აილენდი, ცნობილი. მოკლედ, ლონგ აილენდში 5 დასამდები, რომ დავიწყოთ მარა ფარს. 50 გრამი არაყი. ეს ის მეორე ფონდა. და დანარჩენი 4 დასამდები შედის 25 გრამი. ლონგ აილენდი შეიძლება იყოს როგორც ცივი ჩაით, ასევე ენერგეტიკული კოლით, როგორც ის ის როგორც მოსწონს, მაგრამ მეც პირადად როგორც რა მოსწონს ენერგეტიკული კოლით. და ტრიპლ სექტა. რა შეიძლება ბევრი ლიმონს, იმიტომ ის ძალიან ალკოჰოლურია და გემოთ შესაბამისი აქვს. ვფიქრობ უკვე გაჩვენეთ როგორ გავაკეთოთ ძლიერი და ასევე ნაკლებად ძლიერი კოქტეილების მომზადება. ზაფხულში, ვისაც არ აქვს იმის ინგრედიენტები სახლში რომ გავაკეთოთ მსგავს კოქტეილები სახლის პირობებში, გირჩევთ რომ მოგზანდეთ ჩვენთან ალბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე ბასტოპთან და მიირთვეთ ჩვენი კოქტეილები ზაფხულის ცხელ დღეებთან ერთად. ბარი ბასტოპი, მოგახსენებთ რომ იქცა უკვე ბათუმის სავიზიტო ბარათად. შეგიძლიათ მოგზანდეთ, გაერთოთ, მოუსმინოთ ჩვენს DJ-ს, ასევე აქ ტარდება ფესტივალი სამთვიანი, რომელზეც ჩვენ სამივე თვე ვიქნებით აქ ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე. მოგლედ მოგზანდით ჩვენთან და გაერთეთ ზღვის სანაპიროზე.